სიმღერით დავიწყოთ რეალური ჩვენი ფესტივალი. მითუმეტეს ამ კოლექტივს ხელმძღვანელობს თეიმურაზ თევზაძე. ლოყმარი. ქართული მელოდიების პოპული.
Ani a nemali mi zaraz veci. Andrias, Helan del Dres, Šeusrulda, Hermedi Cevi. Anu, karas vas sigetes tak ertat, kven opilhat, čubinemi. Anu, srolatka i condevinem. Kuhare lobis vedevi, herubinca. Česani štam skrils, čveni saorganizacijo kolektivi, konceptis bolostis, kven sačuhars avzadez. Thank you.
Ჩვენს ფესტივალს
Κάνουμε όρεμπεν τα κύμπριε λίξ. Με σάκο το ριασιμό τα μουλιχουίνουα. Άψε την έτσι ο καρύνε λίγο. Παιδιά ζαμβλής γάμωσκα. Ήδη μάδωβα και σφαρή τσάουντζες. Ma festival ma chai ara nam tvilat kargad ay aghtovanebuli var ughmesi madloba organizatorebs ay aseti kargi dghistvis kmaqopil var chemi ansamblis imedi 2000s koreografi gakhlavat chems khemzvanels valeri ketiladzes da mtavar koreografs irakli katamadzes zalyan momtsos ambatdan mushaoba da amaqivar dghevandeli dghit rats upro bevri itsekvs da rats upro bevri kargi koreografi da khelovani adamian ikneba chvens kveqanas ჩვენ სამაყევართ ამით. პირველ რიგში იმერეთს ვულოცავ ამ წინვალე ზეიმს, რომელიც მართლა შედგა ჩვენი ანსამბლი უკვე მე რამდენჯერ ჩამოვდივარ იმერეთში, კერძოდ ქუთაისში და ძალიან ორგანიზებული ფესტივალი ტარდება, სხვათაშორის ქალბატონი ნაილი კიბგაბიძე, რომელიც ხელმძღვანელობს ვალერი კეთილაძესთან ერთად და კმაყოფილებით დიდი სიხარულით ჩვენი ბავშვები მივდივართ და ბრუნდებით ჩვენს ზუგდიდში და
ყველას ვულოცავ. სულიად საქართველოს ესეთი ფესტივალები ერთმა გვიმრავლოს. ძალიან კარგად ჩაიარა დღევანდელმა ფესტივალმა, ძალიან კარგი კოლექტივები ვიხილეთ და ძალიან მიხარია. აი ესეთი ზეი მიცეკვის ზეი ღმერთმა გვიმრავლოს და წინსვლა და წარმატებები ყველა ბავშვებს, ვინც დღეს მონაწილეობა მიიღო და ის ბედნიერი სახეები დავინახეთ დღეს, რომელიც აუცილებელია მომავალი თაობისთვის და რომ შევინარჩუნოთ ჩვენი კულტურა, ჩვენი ხელოვნება და არის ლევან გაბედავა და დღეს მას და მის ცოლს აქვს დაქორწინებიდან 14 წლის იუბილე. კი ბატონო. და ვაჟიშვილი მისი გახდა 11 წლის ანდრია. კი, ანდრია გაბედა. ბოლოს და წარმატებები. უმრავლესი მადლობა. და კერუბიმი ძალიან მაგარი რამე. დიახ. სამეგრელოდან ერთი სიტყვით ვეწვიეთ იმერეს, აი ამ შესანიშნავ თეატრში და ძალიან კარგი კონცერტი გამოვიდა, კარგი, ძალიან ლამაზი, კარგი საღამო იყო და წარმატებები ყველას. ფესტივალი მოგზაურობა დროში უკვე საიუბილეო თარიღის აღნიშნავს, 20 წელი შეუსრულდა ამ ფესტივალს. ჩვენ ვართ პირველი მონაწილეები, როდესაც დაიწყო ეს ფესტივალი, პირველად მივიღეთ მონაწილეობა ჩვენს გახსნაში. მე 20 წელია უკვე ჩვენ ჩართულები ვართ ამ ფესტივალში და ძალიან საინტერესო და კარგი ფესტივალია. ამ ფესტივალის ორგანიზატორი გახლავთ ხალბატონი ნაირი კებაბიძე, რომელიც რუდუნებით მოსავს ამ მონაწილეებს, თავისი შექმნილი კოსტუმებით არის ყველაფერი გაფორმებული. ჩვენი ანსამბლის ფორმები შეკერილია ხალბატონი ნაირი კებაბიძის მიერ, მისი ესკიზებით არის გაკეთებული, ეს რაჭულის ცეკვის ორნამენტებით არის შემკული და მუზეუმიდან აღებულია ეს ორნამენტები და არის უნიკალური და ყველა ქორეოგრაფის ხოლდი, რომ თავისი რაჭული ცეკვები ასეთი სამოსით შეემოსათ, რადგან აი ეს არის ნამდვილი ცეკვის სამოსი, ნამდვილი რაჭულის სამოსი.
მარილი მარტუხი. Yeah.
Let's go, let's go.
მისანდე ამინ ჩემო ბატონო 55 წელი ჩამდე ბატონო ჩემო ძუფასო დაი უზარმაზარ მადლობა ქუთაის ღევანელი მასპინძლობისთვის ძიანად საქართველოს ფულოცავ აღდგომის წყინვალი დღესასწაულს ქრისტე აღსდგა ჭეშმარიტა დაღსდა ძალიან ლამაზი იყო ღევანელი გონიზება ქუთაისში იმერული დახვედრა ძალიან ლამაზი გარემო ცეკვის წინა ქორეოგრაფიული ანსამბლი მარდობით წარდგა ქუთაისში რამოდენიმე ნომრით წარმოადგენენ ჩხოროწყუსა და წალენჯიხის ქორეოგრაფიულმა ანსამბლმა მარდუქებმა პირველი ნომერი მქონდა ხორომი მე მინდა ძალიანად საქართველოს ჩემს კოლექტივს ჩვენს ერს ხორუმის ცეკვის ენთუზიაზმის სიძლიერით ბრძოლის უნარიანობით გაგვეტანოს ქართული სიძლიერე და ჟიბი ქართული ადათწესები და ქართული ნაციონალური ფოლკლორული ცეკვები ქრისტე აღდგა მიულოცავ სრულად საქართველოს დღეს იმერეთში ვიმყოფები იმედი ძიმი არის ხელოვნების ქართული ხალხური ქორეოგრაფიის ქართული ცეკვის ასეთი ზეიმები მოუშლელი იყოს და მადლობელი ვართ სრულიად იმერეთის რეგიონის ქართული ქორეოგრაფიის მოღვაწეების, ხელმძღვანელების ყველას ბავშვებთან ერთად და ასეთი დღები მოუშლელი იყოს სრულიად საქართველოში. დიდ მადლობას გეხდით მოწვევისთვის, დაფასებისთვის და ამ ჩვენი პატარების დაფასებისთვის. პირველ რიგში მინდა წინყოლე დღესასწაულის ფაქტობის მიმოცო ჩვენს თანამოქალაქეებს და ჩვენს დიდებულ ხალხს ვიტყვია. შემდეგ მადლობა მინდა გადაუხადო ადმინისტრაციული ჩვენ ვინც არის ვინც დაარსა პირველად ეს ჩვენი ფესტივალი ქალბატონ ნაირი გიბაბიძეს რომელიც არის სულის ჩამდგმელი ამ ფესტივალის თავისი კოსტიუმებით თავისი გაფორმებებით თავის ძალიან დიდი შრომა აქვს ჩადებული ამ ფესტივალში და ჩვენს ვიღებულობთ რაღაცებში მონაწილეობას ამ ადმინისტრაციულ საქმეებშიც და ძალიან ბევრი მა ბავშვა მოიყარა უკვე დღეს უკვე არის ესეთი სიტუაცია რომ თითქმის მთელი დასავლეთი და მთელი აღმოსავლეთი ამა მიიღო მონაწილეობა ფესტივალში და ეს უკვე ძალიან დიდი წარმატება არის თვითონ ფესტივალის და ქალბატონი ნაილის. მადლობა მინდა ყველას გადაუხადო ვინც მოვიდა, ვინც მიიღო მონაწილეობა და ვინც იღებს ამ პატარების აღზრდაში მონაწილეობას. კიდე ქორეოგრაფი იყოს, თუნდაც მშობელი იყოს, მშობელს ძალიან დიდი როლი აქვს ამაში, რომ აღზარდოთ ბავშვები ჩვენი ფოლკლორზე, ჩვენს გენიზე, ჩვენს ძირზე ვიტყვიან და აი ეს არის ჩვენი ქართველობა და ეს არის ჩვენი ყველაფერი. მადლობა ყველას.